სახელმწიფოთა შორის დავაზე განაჩენი გამოქვეყნდება გაზაფხულზე. რაც შეეხება მეორე დავას, ამას ქვია საქართველო-რუსეთის წინააღმდეგ ნომერი 2 და ეს ეხება 2008 წლის 11 აგვისტოს. საქართველოს სახელმწიფოს პოზიცია არის უცვლელი, თუმცა წინა ხელისუფლებისგან განსხვავებით ვერ მოგატყუებთ და გეტყვით, რომ ეს არის სამართლებრივად ურთულესი დავა. ჩვენ სტრასბურგის სასამართლომ მოგცა დამატებითი დრო ჩემივე მოთხოვნით, რომ ის რაც მე მეჩვენება რომ უნდა გაძლიერდეს, რაღაცები დაიხვეწოს პოზიციებში სამართლებრივი კუთხით, რომ ჩვენ ეს მოვასწროთ.